Bu sıkıntısı vardı. Arisi Troyan'ı. Dacık içeme bir daha tomat seri. Evet, Rus. Çarpıyan da şöyle ya. Tavari biblioteki Sulhan Sabas sahilobis mcire darbashi akhalgazda poetis Mirian Charkuyani Meshulyani shemokmedebiti sagamo ritmis ashlagi gaimarta shemokmedna tavisi leksebit tavats aikitkha da gaatsno damstres sazogadoebas Me Mirianis poeziam gamootsa Sulyam sirgus mishorobit ai mezegan tqila taravtqi koetem gamootsa pirala takhalgazdobashi mere vajam gamootsa mere galaktionma mere Agaki, magam, aseti savot seba mearbina. Ama khalgazda katsma, tavi sitku sis khartit. Ay, arvici, sada tsash yami. Idi anda vichiyev sazo da sturas moh paruen. Tuki esk ceva, katsa okeps. Tkani knesame, rats gindat kenit, tavi chemi gadami diya. Kuela perz dautmo. Siparulis arshenit. Იგიც წერს ყველაზე და ყველაფერზე, ცხოვრების სირთულეებსა და სინამდვილეზე. მირიანი თანატოლებისაგან განსხვავებით მეტად გრძნობს დროის უკმართობასა და დაუნდობლობას, თითქოს ცხოვრების დიდი გზა ჰქონდეს გავლილი. ახალგაზრდა პოეტი განსაკუთრებით სიყვარულს უმღერის. მისი მომავალი გეგმები გერმანიას და მის სამედიცინო კარიერას უკავშირდება. თავის წარმოსახვა ფურცელზე გადმოიტანა, თუ როგორ დახვდება მისი მშობლიური ქალაქი სამშობლოში დაბრუნებულს. გაძარცვულ პარკში მე ვხედავ თვალს. Sios sinazis da sinarunares. Aris ragatsa polnisur kavshi. Mesmis aghlumi da mesmis marshi. Tazarshi. Sadats me movinatle. Sinanubis azare bire. ჩემი დებიუტი იყო, ასე ვთქვათ, პრეზენტაცია ჩემი შემოქმედების დღეს მოხდა და დღეს ვარ უბედნიერესი ადამიანი მე. ამ საღამოს ორგანიზებაში დამეხმარენ ადგილობრივი ბიბლიოთეკის მონაწილეები, ასევე მაგული გაბრიჭიძე, რომელსაც უდიდეს მადლობას ვუხდი მე ტელეეკრანით. და ჩემი მეგობრები, ვისაც დღეს თქვენ ხედავთ, ანსამბლი ზენა არის, რომელსაც დღეს დებიუტი ჰქონდა ფართო საზოგადოების წინაშე და მე მგონი წარმატებული გამოდგა მათი დებიუტი. Поэти შემოქმედებითი საღამო მისმა მეგობრებმა ანსამბლმა ზენაარმა გააფორმა. რამდენიმე სიმღერა შეასრულეს, რამაც საღამოს განსაკუთრებული ერთერი შესძინა.